გამარჯობებს უყველეს, ჩემი სახელია გიორგი გაბროშვილი და თქვენი მყოფებით ახსენზე Wizard Gamer. მოკლედ დღეს როგორც ადრე შეგპირდით, გავათამაშებ Uplay-ის აკაუნტს და რომელზეც არის აი ეს სამი უმშვენიერესი თამაში. Far Cry 3, Assassin's Creed Revolution და Assassin's Creed 2. ნახეთ free game-ებია უპასუხო. ფრიაზი უკრეუდა ეგ. მოკლედ. მაგარი აკაუნტია. მე მაგრად მომწონს. შეგიძლიათ პაროლის შეცვლა, ოღონდ უნდა მიწეროთ სუპორტს. და ეხლა გაჩვენებთ ეს თითოეული თამაში რა ღირს Steam-ზე. ხო, Steam-ზე მიბმაც შეიძლება ამ აკაუნტის. Far Cry 3 ღირს 600 რუბლი. 150 რუბლი არის 5 ლარი. მოდი ახლა ვნახოთ კიდე რომელი თამაშია. Assassin's Creed Revelation ღირს 400 რუბლი. როგორც ხედავთ. ეხლა ვნახოთ Assassin's Creed რა ქვია იმას? რაც ქვია ის რა ღირს? Assassin's Creed 2. Assassin's Creed 2 ღირს 400 რუბლი. მოკლედ 600 და 400 1000 და 1400 რუბლი. აუ რაღაც მოვიდა, რაღაც ამომიგდა. მოკლედ 1400 არის მგონი და 1400 ღირს რამდენი რუბლი იქნება 1400 თუ 150? 50 ლარამდე. 50 ლარს გჩუქნით მე და დიდი ხანია თვითონ ეს და ნახეთ ლეველებს მოკლედ და დიდი ხანია ეს აკაუნტი მოგეთ არაფერი არ მოსული არც არავის არაფერი არ წაურთმევი მოკლედ კაი აკაუნტია აკაუნტების მოგების წესები ვწერთ ციფრს 1-დან 50-მდე და ქვეშ ვუწერთ Skype-ს აი ესეთ პონჩი აი ხა განახე აი ესეთ პონჩი რა აი ეს წერთ მაგალითად 45 ესეთ რაღაცას და ქვევით სკ წერტილი ტირე და თქვენი Skype მაგალითად გიო დაბალ ტირე გაბროშვილი ესეთ პონჩი რა აქ წინ ტირეს და მაგას არ აქვს მნიშვნელობა მთავარია ჩანაწერი იყოს რომ თქვენი Skype-იც და თუ Skype არა გაქვთ დაწერეთ ესე აი FB და თქვენი FB-ს ლინკი მაგალითად წერტილი კო დახლი ხაზი გიორგი წერტილი გაბრო ოდნო ნაღდეთ არა მაქვს კარგა ხანია და ოდნო დაწერეს აზრი არ აქვს მიაგლია ისინი არც ვკოთ რაღაცა ეგეც არა მაქვს აი ამ ორ რაღაცაზე შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ან სტიამზე ბალუთი მოკლედ ესეთ რაღაცას გააკეთებთ 50 და გავათამაშებ რანდომ მოგით. ვინც ამ აქციაში მიიღებს მონაწილეობას და დაწერს ესეთ, მე მაინც დავიმატებ Skype-ში და გადავცემ უფასოდ Minecraft Premium აკაუნტს. უფასოდ. ან Origin-ის აკაუნტს. ნახოთ როგორ იქნება. ან Origin-ი, ან Minecraft-ი. ნახოთ. არ ვიცი, თქვენ როგორც გიჩვენებთ, მე მოგწერთ, თქვენ როგორც გიჩვენებთ, ან Origin-ს გადმოგცემთ, ან მოკლედ 1-დან 50-მდე ციფრი, 1-ից ისრულება 50-იც და რანდომ მორგის საშუალებით გამოგავლენთ გამარჯვებულს. ნახვამდის, ეს იყო არხის და Wizard Gamer და თქვენთან იყო გიორგი გაბროშვილი. აბა ჰე.